გორგულში სამცხოვრებლად ამოვედით ჩვენ სოფელ უდიდან 56 წელში 1956 წელში ვიყიდეთ სახლი. Ну, მერე გავაკეთეთ ახალი სახლი. Ну, აქ დაახლოებით 70 კომლი ცხოვრობდა ამ პერიოდისათვის. Ну, თანდათან შემცირდა და ჩამოსული არის სადღაც 55 კომლზე. 53 აბონენტია სოფელში. Ну, განიცადა ვთქვათ დენა და ოჯახების ბევრი თბილისში ცხოვრობს. აქ სახლები აქვს, მაგრამ ცხოვრობენ ზოგი თბილისში, ზოგი რუსთავში, ზოგი სად და ზაფხულობით კი ჩამოდიან. ეს სოფელი კაი სოფელია და ცენტრთან ახლოს არის. ყველანაირად უზრუნველყოფილია, მით უმეტეს ეხლა ასფალტი დაიგო, განათება გაკეთდა, გაზი ამოქმედა. გლეხისათვის და ხალხისათვის ნამდვილად უკვე შესაბამისი სოფელია და ისრომებ გექნება და თუ არ ისრომებ არც გექნება და ჩვენ ცხოვრობდით კახარეთში 90 წელია ერთად ვართ მე და ჩემი მეუღლე. ოღონდ იქ პატარა სახლი ჰქონდა და არ ჰქონდა საქონლის შენახვის საშუალება. Შემდეგ შევიძინეთ ეს სახლი სოფელ გორგულში. ცხოვრობთ 13 წელიწადი აქ. იქიდან რომ გადმოვიდეთ საქონელი ცოტა გვყავს და შევიძინეთ კიდე კრედიტი გამოვიტანეთ, ცოტა მოუმატეთ საქონელს. ცხოვრობთ ძირითადად საქონელით, თესავთ კიდე სიმინდს, კარტოფილს, ბოსტნეულს, კიტრს, პამიდორს, ყველაფერს. ზაფხულობით მთაში დავდივართ.